Spend your summer in Georgia 2019 წლის ზაფხულის მთავარი დევიზი იყო. მსახიობი და ტელესახელი ლელა მებურიშვილი კი ამ კამპანიაში აქტიურად ჩაერთო. სოციალურ ქსელშიც ფოტოებს საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ავრცელებდა. ერთი თვე ვიყავი ბახმაროში. ჩემშულებთან ერთად და საოცრებები ვნახეთ. ღრუბლების თავზე ვცხოვრობდით და ძალიან ლამაზი იყო იქ ევროპა და ძალიან მისიამოვნეთ. ჩემი ბევრი მეგობარი იყო ჩემთან ერთად და ძალიან კარგად გავატარეთ დრო. ასევე ვიყავით ზღვაზეც და ბევრი სხვადასხვა კუთხე დავათვალიერეთ და ძალიან, რა თქმა უნდა, შევუერთდით ამ აქციას. დასვენების შემდეგ ახალ სეზონს ლელა მებურიშვილი განახლებული შემართებით იწყებს. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობმა უკვე აქტიურად დაიწყო მუშაობა სხვადასხვა სპექტაკლზე. დაგეგმილია ტელეპროექტებში მონაწილეობაც, თუმცა დეტალების გამხელის გამ მსახიობი ჯერჯერობით თავს იკავებს. ჩემი კარიერა ისე წარიმართა თავიდანვე, რომ ანუ თეატრთან ერთად ყოველთვის იყო სერიალი. იყო საპონი, მე შუა ქალაქში, მე დეტექტივები, მე ჩემი ცოლის ნაკალები. იმედი არ გამომრჩა არაფერი, ეს ყველაფერი რაღაც წლების განმავლობაში 2-2 წელი, 3-3 წელი გრძელდებოდა. აქტენ გამინარე, ანუ მთელ ჩემს კარიერას თეატრთან ერთად გასდევს ეს სერიალები და ვფიქრობ ცოტა არ არის. ეხა ამ ეტაპზე 2 წელია რაც აღარ ვთამაშობ სერიალებში, მაგრამ ბუნებრივიც არის ხა ყოველთვის სერიალში შე ვარ თამაშებთან ასეთ პატარა ქვეყანაში, იმდენი სერიალიც არ გვაქვს ახლა, რომ ყოველთვის მე ვიშანდე ყველა სერიალში. ლელა მებურიშვილის ცხოვრების მთავარი მისწრაფება არ გახლავთ მხოლოდ სხვადასხვა სერიალში თამაში. თუმცა, როგორც ის თავად ამბობს, ჩარჩოების დამსხვრევის შემთხვევაში სიამოვნებით ითამაშებდა ჰოლივუდის ფილმებში. თუ შორს გავიხედავ და ჩარჩოებს დავარღვევთ, რა თქმა უნდა, როგორც ყოველას მიზანია, რომ არა მარტო საქართველოსში თამაშობდე და ამ 5 და 6 სერიალის ჩამონათვალი მქონდეს ჰოლივუდში, რატომაც არა. და თქვა, იქაც თამაშობდე თეატრში, სხვადასხვა ქვეყანაში თამაშობდე, მიწევდნენ და ეს არის თქვა ყველაზე ცივი დიდი მიზანი ჩემს პროფესიაში. კიდევ ცოტა ამბიციურ რაღაცებსაც ვიტყოდი, მაგრამ მერიდება. ფიქრობ, პირველი ნაბიჯი არის, რომ უნდა გადახვიდე იქ, სადაც თქვა ჰოლივუდში უნდა ცხოვრობდე და ჯერჯერობით ეგ ნაბიჯი არ გადამდგას, თუმცა შეიძლება. წარმატებული კარიერის მიუხედავად ლელა მებურიშვილისთვის ოჯახი ყველაზე პრიორიტეტულია. თავადაც ამბობს, რომ მისი ოჯახი და პროფესია ერთმანეთთან უთანხმოებაში არასდროს მოდის. როცა მსახიობის შვილები დედას ეკრანზე ხედავენ, განსაკუთრებულ ყურადღებას არც ერთი იჩენს. საუბარი იმაზე, აირჩევენ თუ არა ბავშვები დედის პროფესიას ნაადრევია.